მიმართავ ყველა ოპოზიციურ პარტიას. მეგობრებო, ერის ისტორია გაამრუდა ოლიგარქიულმა ფასიფიცირება მარჩევნებისა, მოხდა ხელისუფლების უზურპაცია, ერთპიროვნული რეჟიმის დაკანონება და ჩვენ ნუ ველოდებით უცხოელ დამკვირვებლებს და მათ შეფასებებს. ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ და ჩვენ თვითონ შევაფასოთ ის, რაც მოხდა ჩვენს თავს და დავსახოთ გეგმები იმისათვის, რომ ქვეყანა არ გადავაყოლოთ მილიარდერის ბიზნეს ინტერესებს. ამისათვის ყველას მოგიწოდებთ. დავიწყოთ კონსულტაციები, შევიკრიბოთ და შევადგინოთ საერთო შეფასება იმ ყველაფრისა, რაც ჩვენს თავს დატრიალდა ოქტომბრის თვეში. და განსაზღვროთ მომავალი წინააღმდეგობის, ორგანიზებისა და ბრძოლის ფორმატი.